ესეთი უცნაური კონტროლის მექანიზმი ვაკონტროლებდი უარებს. მთელი ჯგუფი მყავდა, რომელიც სწავლობდა გაცემულ უარებს. გაცემული უარი არის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც უნდა გააკონტროლო სახელმწიფო სტრუქტურიდან, იმიტომ რომ ბევრი რამის გამომწვევი მიზეზი შეიძლება იყოს ეს. ხშირი იყო ხოლმე გაცემული უარები. მე მსმენია კერძო სექტორისგან, რომ ყველაზე კარგი პასუხი ხშირად არის სწორედ უარი, ვიდრე ის, რომ საერთოდ არაფერი არ უპასუხოთ. მთელი ჩემი მოღვაწეობის განმავლობაში ვცდილობდი, რომ მე მგონი ვასრულებდი კიდეც, რომ რაც შეიძლება ესე ყაფიოთ და სწორად მეთქვა ეს უარები. თუმცა ერთი სამწუხარო ფაქტი მინდა უნიშნო, რომ სახელმწიფო ჩინოვნიკისგან უარს იღებენ პირად უარად, რაც არ არის კარგი. ჩემს წინააღმდეგ შეთხზული პასკვილებიდან და შეკვეთილი სტატიებიდან ალბათ 95%-ის უკან ზუსტად ვიცი, რომელი უარის შემდეგ რომელი სტატია შეუკვეთეს. სტატიები ახსენეთ და მე მახსოვს, როცა უკვე მინისტრი აღარიყავით, ძალიან მალე პრინციპში ცაც გიორგი კვირიკაშვილის გუნდი ასე თქვათ წავიდა თუ გაუშვეს, იყო რამდენიმე დაბარება გამოკითხვაზე თქვენი პროკურატურაში, თქვენი ზურაბალავიძის. რა იყო ეს? აი, მე თუ მოგიკითხავთ, ორი წელი გავიდა და მათ შორის ერთ-ერთი кейსი იყო რაღაც დიდი რაოდენობით ფულის ფლანგვა, საუბარი იყო ეკონომიკის სამინისტროს და ინფრასტრუქტურის. ეს ხო ერთგვარი გაფრთხილება იმის, რომ წასული დიმიტრი ქუმსიშვილი ძალიან აქტიური არ ყოფილიყო თუ რაღაც საფუძვლები ქონდა? ჩვენ ახლა პოლიტიკის ნაწილში გადავედით, რომ არა, მედიაში შეკვეთილი სტატიები ახსენეთ და პოლიტიკა იქვე გამახსენდა. ესე იგი, ამაზე განმარტება მე გავაკეთე და კიდე გავაკეთებ. ერთადერთხელ მქონდა შეხება საგამოძიებო სტრუქტურასთან, რომლის დროსაც იყო თხოვნა დაამფიქსირებინა ჩემი პოზიცია გარკვეულ საკითხებთან მიმართებაში და კითხვები, რომელიც მაშინ დამისვეს, ის კითხვებიც მე პირადად მიმაჩნდა, რომ ნამდვილად ძალიან მარტივი კითხვები იყო, რომელზეც მე ძალიან მარტივად გავეცი პასუხი. ეს იყო ფორმალური ოვან თუ ის, რაც კითხვაში დავსი ერთგვარი გზავნილი? იმიტომ რომ მე ესეთი გამოკითხვის მე იშვიათად, რომ რაღაცა მსვლელობა მისცემოდა საქმეს. ვერ გეტყვით. ხო, სხვათაშორის ერთი რამე, რაც შემიძლია ვთქვა, როდესაც ადაზღვევო კომპანიაში სამთავრობო საბჭოს თავმჯდომარედ ვინიშნებოდი და მათ შორის ხდებოდი პარტნიორი, აქ არის ორი ძალიან მნიშვნელოვანი კრიტერიუმი და საკმაყოფილებელი. ეს არის მენეჯმენტის შესაძლებლობის კრიტერიუმი და ასევე კაპიტალის შესაძლებლობის კრიტერიუმი, სადაც მ ძალიან ბევრი ცნობა გინდა ძალიან ბევრი უცხებიდან, რომელიც ცნობებიც მე ჩვეულებრივად ავიღე და მივიტანე და ჩავაბარე შესაბამის რეგულატორში. თვითონ სადაზღვევო ბაზარი ასევე საკმაოდ საინტერესო ბაზარია იმისათვის, რომ და მას აქვს საკმაოდ კარგი პერსპექტივები. წინა წლის მონაცემებით სადაზღვევო ბაზარი 625 მილიონი ლარი იყო, თუმცა პერსპექტივები საკმაოდ დიდია. ბაზარი უნდა განვითარდეს და რა თქმა უნდა დაემატოს სავალდებულო დაზღვევის სახეები. რა თქმა უნდა, კულტურის ნაწილშიც ადამიანების ქცევა უნდა განაპირობოს სამომავლოდ ბაზრის ზრდა, თუმცა რეგულატორის როლი აქ ძალიან დიდი იქნება. ძალიან ხშირად, მაშინაც კი, როდესაც მე მთავრობაში ვიყავი, იყო საუბარი, როგორ უნდა დავხმარებოდით სადაზღვევო ბაზარს განვითარებაში და მათ შორის იყო საუბრები იმაზე, რომ მაგალითად გაგვეუქმებინა მოგების გადასახადი სადაზღვევო კომპანიებისათვის. თუმცა მე არასდროს არ უჭერდი ამას მხარს, იმიტომ რომ მიმაჩნია, რომ ეს უფრო დათვური სამსახურია, ვიდრე რეალურად ბაზრის განვითარებისათვის ხელი შეწყობა. ძალიან ბევრი კომპანია დღეს ან მოგების ზღვართან ძალიან ახლოს არის, ან წაგებაშია და მხოლოდ რამოდენიმე მსხვილი კომპანია არის, ვისაც აქვს დიდი მოგება. აქედან გამომდინარე,
კლიანად ბაზრის ზრდა გაცილებით უფრო საინტერესოა და ამ მიმართულებით მუშაობა გაცილებით უფრო საინტერესოა, ვიდრე შიგნით მოგების გადასახადისგან კომპანიების განთავისუფლება. მხოლოდ სატრანსპორტო საშუალებების პასუხისმგებლობის დაზღვევა და მინდა გითხრათ, რომ დღეს საქართველოში რეგისტრირებული არის 1.4 მილიონი ავტომობილი, საიდანაც სადღაც 10%-ია მხოლოდ დაზღვეული. მესამე პირის პასუხისმგებლობაზე, მხოლოდ ამ ტიპის პასუხისმგებლობის დაზღვევა დამატებით 120-დან 150 მილიონ ლარამდე ბაზარ შექმნის სადაზღვეო კომპანიებისათვის. არის კიდევ მრავალი დაზღვევა, მრავალი სახეობის დაზღვევა, რომელიც დროთა განმავლობაში აუცილებლად ჩვენ ქვეყანაში უნდა შემოვიდეს და უნდა დაინერგოს. მაგალითად, და რისთვის ვართ მზად? მათ შორის პროფესიული დაზღვევები, რომელიც აუცილებლად შემოვა, არ ვიცი, მექიმების დაზღვევა, მშენებლების დაზღვევა და ასე შემდეგ, რომელიც ქვეყანასაც ჭირდება. ახალი პროდუქტები, რაიმე ისეთი განსხვავებული, რაც სხვებს არ აქვთ ან ნაკლებად განვითარებულია, რას ველოდოთ? ეს არის ტექნოლოგიური დაზღვევის განვითარების მიმართულება, თუმცა ტექნოლოგიური დაზღვევა, ინსურენს ტექ, რასაც ქვია, თავიდან ბოლომდე არის დამოკიდებული იმაზე, რომ რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია ქონდეთ თქვენ დასაზღვევ ობიექტზე და შესაბამისად სწორი გადაწყვეტილება მიიღოთ. მე დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენ შევძლებთ ამ მიმართულებით წარმატების მიღწევას, როგორც სახელმწიფო სტრუქტურებთან, ისევე კერძო სტრუქტურებთან და შესაბამისად უფრო ხარშტ-ეფექტურად და სწორად მოვახერხებთ დაზღვევის პროდუქტების შექმნას და შესაბამისად შეთავაზებას უკვე ჩვენი კორპორატიული მომხმარებლისთვის თუ კლიენტებისთვის. მარეგულირებელზეც მინდა კითხოთ, როგორ შეაფასებდით დღეს მარეგულირებლის როლს? ყველა შემთხვევაში მინდა თქვა, რომ სწორია, რომ მარეგულირებელი არის ცალკე. ეს ერთმნიშვნელოვნად სწორი გადაწყვეტილება იყო. თუ ჩვენ გვინდა დარგის განვითარება, დარგს ჭირდება და ყავს დღეს დამოუკიდებელი მარეგულირებელი, მე ვიცი, რომ მარეგულირებელს საკმაოდ დიდი გეგმები აქვს. ცოტა ხელი შეეშალა COVID-თან დაკავშირებით, მაგრამ გეგმები საკმაოდ დიდი აქვს და ამ მიმართულებით ვფიქრობ, რომ ბაზრისთვის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იქნება სავალდებულო დაზღვევის სახეების შემოღება და აქ მარეგულირებელმა რა თქმა უნდა უნდა იაქტიუროს მთავრობამ.